2012 წლის პირველ მეორე კვარტალში საქართველოს რკინიგზის მოგება გასულ წელთან შედარებით 56 მილიონი ლარი შემცირდა. სააქციო საზოგადოების ფინანსური ანგარიშის მიხედვით მიმდინარე წლის პირველი ნახევარი კომპანიამ მხოლოდ 37 მილიონი ლარის წმინდა მოგები დაასრულა. მაშინ როცა 2011 წლის ანალოგიურ პერიოდში ეს პარამეტრი 93 მილიონს აჭარბებდა. სახელმწიფო საწარმოში მოგების 2.5-ჯერ შემცირებას კომპანიის ბალანსიდან ბათუმი თაუერის ჩამოწერით ხსნიან. როგორც კომპანიაში აცხადებენ 33 მილიონი ლარის ღირებულების აქტივი რკინიგზა ინფრასტრუქტურის სამინისტროს გადასა. ამასთან ვრცელდება ხმები, რომ ევროობლიგაციების საფონდო ბირჟაზე განთავსებიდან მოძიებული 330 მილიონი ლარიდან რკინიგზამ გაუნაწილებელი მოგების სახით 110 მილიონი ლარის ოდენობის დივიდენდი საპარტნიორო ფონდს გადაურიცხა. ფინანსური ოპერაციის განხორციელების შესახებ რკინიგზის ანგარიში არაფერია ნაჩვენები. საკვირველია კითხვის დინამიკებს ბადებს ასეთი ახსნა მითუმეტეს თუ გავითვალისწინებთ დინამიკას რომ წლების განმავლობაში მოგება საქართველოს რკინიგზის იყო შეუქცევადი. ერთი აქტივის ჩამოწერა 60%-ით რომ ამცირებდეს მოგებას, ეს რასაკვირველია ცოტა არადამაჯერებლად ჟღერს, ასევე ნაკლებად დამაჯერებლობით გამოირჩევა კურსთა შორის სხვაობიდან გამოწეული მოგების ცვლილების პარამეტრი. ანუ აქედან გამომდინარე ალბათ სასურველი იქნებოდა დასაბუთება ყოფილიყო უფრო დეტალური და უფრო დამაჯერებელი ვიდრე ის რაც მოვისმინეთ.